გამარჯობათ, მე ვარ თეა მათითაიშვილი, თქვენი ქიმიის მასწავლებელი და ტრადიციულად ჩვენ ვიმყოფებით ისევ მე-11 კლასში. დღეიდან ჩვენ ვიწყებთ ნახშირწყალბადების ცალკეული კლასების შესწავლას. დღეს მე თქვენთან ერთად განვიხილავ ნახშირწყალბადების პირველ შედარებით უფრო მარტივ კლასს, რომელსაც ეწოდება ნაჯერი ნახშირწყალბადები, იგივე ალკანები. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ პარაფინის სანთელს და ალბათ დაგებადებათ კითხვა, რა შუაში არის ალკანებთან პარაფინის სანთელი. მე მინდა გითხრათ, რომ პარაფინის სანთელი დამზადებული არის მყარი ალკანებისაგან და ისტორიულადაც ნაჯერ ნახშირწყალბადებს, იგივე ალკანებს, პარაფინები ეწოდებათ. ნაჯერი ნახშირწყალბადები, იგივე ალკანები გვხვდება ასევე ბუნებრივი აირის შემადგენლობაში, კერძოდ მეთანი, რომლის წვის დროს გამოიყოფა დიდი რაოდენობით სითბო და სწორედ ამიტომ ბუნებრივ აირს იყენებენ საწვავად, როგორც ქიმიურ მრეწველობაში, ასევე ინდუსტრიაში და ასევე თითოეული ჩვენთაგანი ვიყენებთ ყოველდღიურად ყოფა ცხოვრებაში. ამრიგად, ალკანები ეწოდება ნაჯერი ნახშირწყალბადების კლას, რომლის ჰომოლოგიური რიგის ზოგადი ფორმულა გახლავთ CnH2n+2. ისინი თავიანთ მოლეკულაში მოიცავენ მხოლოდ და მხოლოდ ერთ მაგმებს და ალკანებში ნახშირბად ატომი იმყოფება SP3 ჰიბრიდულ მდგომარეობაში. მოდით ჩამოვწეროთ რამოდენიმე წარმომადგენელი ჰომოლოგიური რიგის. კერძოდ, როდესაც N-ი უდრის 1-ს, ეს არის CH4, იგივე მეთანი. როდესაც N-ი უდრის 2-ს, ჩვენ ღებულობთ CO2H6, იგივე ეთანი. N-ი როდესაც ტოლია 3-ის, ჩვენ ღებულობთ C3H8-ს, იგივე პროპანი. და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ ასევე, რომ ნებისმიერი მათგანის დასახელებისას ჩვენ გამოვიყენეთ მეთანი, ეთანი, პროპანი. ესე იგი, ნაჯერი ნახშირწყალბადების, იგივე ალკანების დაბოლოება არის ანი. ეხლა მოდით განვიხილოთ, ანუ გავიგოთ, თუ სად შეიძლება იყვნენ გავრცელებულები ნაჯერი ნახშირწყალბადები, იგივე ალკანები. ალკანები დიდი რაოდენობით გვხვდება როგორც ბუნებრივი აირის, ასევე ნავთობის შემადგენლობაში. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ზოგიერთი პლანეტის, მაგალითად იუპიტერი, სატურნი, ნეპტუნი და ურანის ატმოსფერო ძირითადად შედგება მეთანისაგან. მოდით ახლა განვიხილოთ ალკანების ფიზიკური თვისებები. კერძოდ, განვიხილოთ მათი წყალში ხსნადობა. ალკანები წყალში არ იხსნებიან, თუმცა ისინი წარმოადგენენ საკმაოდ კარგ არაპოლარულ გამხსნელებს. ალკანები არიან ერთ-ერთი ყველაზე უფრო მსუბუქი ნივთიერებები ორგანულ მოლეკულებს შორის. მათი სიმკვრივე წყლის სიმკვრივეზე გაცილებით მცირეა და სწორედ ეს ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ისინი წყლის ზედაპირზე განშრევდებიან და აი ეს განშრევება ხელს უწყობს ნავთობიდან ნაჯერი ნახშირწყალბადების მოპოვებას, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ ნავთობი დიდი რაოდენობით შეიცავს ალკანებს. მოდით ახლა განვიხილოთ ალკანების ქიმიური თვისებები. პირველი ქიმიური თვისება, რომელზეც ჩვენ ასე თუ ისე უკვე ვისაუბრეთ, ეს არის წვის რეაქცია. კერძოდ, მოდით დავწეროთ მეთანის წვის რეაქცია, ანუ როდესაც მეთანი იწვის, გამოიყოფა რა თქმა უნდა CO2 და წყალი და აქვე მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერი ორგანული ნაერთი იწვის და ნებისმიერი ორგანული ნაერთის წვისას გამოიყოფა ნახშიროჟანგი და წყალი. და რა თქმა უნდა, გამოიყოფა ძალიან დიდი რაოდენობით სითბო.
სწორედ ის, რომ მეთანის წვის დროს გამოიყოფა ძალიან დიდი რაოდენობით სითბო, განაპირობებს მათ გამოყენებას სათბობებად. მოდით ახლა განვიხილოთ ნაჯერი ნახშირწყალბადების, იგივე ალკანების ქიმიური თვისებები. სანამ განვიხილავთ ქიმიურ თვისებებს, მე მინდა შეხედოთ თქვენ მეთანის მოლეკულას, რომელშიც, აი ნახეთ, დავწეროთ მისი სტრუქტურული ფორმულა. ყველა სავალენტო ელექტრონი დაკავებულია სხვა ელემენტთან, კერძოდ კი წყალბად ატომთან, ქიმიური კავშირის დასამყარებლად. ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ ნებისმიერ ორგანულ ნაერთში ნახშირბადი არის ოთხვალენტიანი, მას უკვე აღარ აქვს თავისუფალი სავალენტო ელექტრონი, რომლითაც იგი მიერთებდა სხვა ელემენტის ატომს. და სწორედ ამიტომ ალკანებისათვის დამახასიათებელია ჩანაცვლების რეაქციები, რომელიც აღინიშნება ეს სიმბოლოთი. ჩვენ შეგვიძლია სქემატურად გამოვსახოთ აი ესეთი ჩანაცვლების რეაქცია. დავტოვოთ მეთანი, დავუმატოთ მას ნებისმიერი X მოლეკულა და რა ხდება ამ დროს? ნახეთ, აუცილებლად გვჭირდება ультраისფერი დასხივება ან მაღალი ტემპერატურა, ან ტემპერატურა, და ხდება ეტაპობრივად თითეული წყალბად ატომის ჩანაცვლება, რომელიც შეგვიძლია ჩვენ სქემატურად აი ასეც გამოვსახოთ. ნახეთ, ჯერ ჩავანაცვლებ ერთ წყალბადის ატომს, მერე ჩავანაცვლებ მეორე წყალბადის ატომს, შემდეგ ჩავანაცვლებ მესამე წყალბადის ატომს მეთანის მოლეკულაში და ბოლოს ჩავანაცვლებ უკვე ბოლო წყალბადის ატომს მეთანის მოლეკულაში. ანუ X-ის მაგივრად შეიძლება ჩვენ გვქონდეს ჩამნაცვლებლად როგორც ჰალოგენის ატომი, ასევე შეიძლება გვქონდეს სხვა ჩამნაცვლებლები. მოდით ეხლა განვიხილოთ კონკრეტულად მეთანის ურთიერთქმედება ჰალოგენთან, კერძოდ ქლორის ატომთან, თუ რა ხდება ამ დროს, როგორი მექანიზმით მიმდინარეობს ეს რეაქცია. დავწეროთ აი ამ წავშლი ერთი წუთით. დავწეროთ მეთანის ურთიერთქმედება ქლორთან. ეხლა მოდით გავარკვიოთ, როგორი მექანიზმით მიმდინარეობს ჩანაცვლების რეაქცია ალკანებში. ჩვენ როგორც ვიცით, მეთანის მოლეკულაში CH ბმა ცირედ პოლარულია. ამიტომ ალკანებში ნებისმიერი ჩანაცვლების რეაქცია მიმდინარეობს რადიკალური მექანიზმით. ეხლა პირველ ეტაპზე გავარკვიოთ ამ ორი მორიაგირე კომპონენტიდან რომელი განიცდის ბმის ჰომოლიზურ გახლეჩვას, ანუ რომელი წარმოქმნის რადიკალს. ვინაიდან დავიხსენოთ მეთანის აღნაგობა, იგი არის საკმაოდ მდგრადი მოლეკულა, ამიტომ ბმის ჰომოლიზურ გახლეჩვას განიცდის ჰალოგენის ატომი. და ჩვენ ეს პროცესი შემდეგნაირად შეგვიძლია გამოვსახოთ: ქლორის ატომები, რომელიც წარმოქმნის მოლეკულას, ხდება ბმის ჰომოლიზური გახლეჩა, ნახეთ, და წარმოიქმნება ქლორის რადიკალები. რა ხდება შემდეგ ეტაპზე? შემდეგ ეტაპზე აი ეს ქლორის რადიკალი, რომელიც არის ძალიან აქტიური და ხასიათდება მაღალი რეაქციის უნარიანობით, უტევს უკვე მეთანის მოლეკულას. მოდით გამოვსახოთ მეთანის მოლეკულა ოღონდ უკვე საზიარო ელექტრონული წყვილებით და მას უტევს წარმოქმნილი ქლორის რადიკალი. და აქვე მინდა გითხრათ, რომ ქლორის რადიკალის წარმოქმნას აუცილებლად ჭირდება ультраისფერი სხივების დასხივება. იგი მეთანის მოლეკულიდან მოხლიჩავს წყალბადს, აი ესე, მოხლიჩავს წყალბადს, და ამ ეტაპზე ჩვენ მივიღებთ უკვე მეთილის რადიკალს და გამოიყოფა H ქლორი. ამ სტადიას ეწოდება ჯაჭვის ინიცირება. შემდეგ
ეტაპზე. აი ეს მეთილის რადიკალი, რომელიც ძალიან მცირე ხანი არის მისი არსებობის ხანგრძლივობა, ისევ ურთიერთქმედებს ქლორის მოლეკულასთან და წარმოიქმნება ქლორმეთანი და ასევე წარმოიქმნება ისევ ქლორის რადიკალი. აი ამ სტადიას ეწოდება ჯაჭვის გაგრძელება. ზუსტად ანალოგიურად განხორციელდება მეთანის მოლეკულაში დანარჩენი წყალბად ატომების ჩანაცვლება. და ჩვენ ვინაიდან გავარკვიეთ, რომ ჩანაცვლების რეაქცია ალკანებში მიმდინარეობს რადიკალების წარმოქმნით, ანუ რადიკალური მექანიზმით, ამიტომ გვექნება ეს რადიკალური. ეხა როდის შეიძლება მოხდეს რეაქციის შეწყვეტა? რეაქციის შეწყვეტა შეიძლება მოხდეს მაშინ, როდესაც ორი რადიკალი შეხვდება ერთმანეთს და წარმოქმნის ნაერთს. ასეთი შეიძლება იყოს რამოდენიმე შემთხვევა, კერძოდ, როდესაც ქლორის რადიკალები შეხვდებიან ერთმანეთს და წარმოქმნიან ქლორის მოლეკულას, როდესაც მეთილის რადიკალები შეხვდებიან ერთმანეთს და წარმოქმნიან ეთანს, და როდესაც მეთილის რადიკალი შეხვდება ქლორის რადიკალს, წარმოქმნის ქლორ მეთანს. ამრიგად ნაჯერ ნახშირწყალბადებში ჩანაცვლების რეაქცია მიმდინარეობს რადიკალური მექანიზმით. მინდა ასევე გითხრათ, რომ ალკანებისათვის დამახასიათებელია კიდევ სხვა რეაქციები, კერძოდ ეს არის იზომერიზაციის რეაქცია, ეს არის დეჰიდრირების რეაქცია, ეს არის მათი კრეკინგი. თუმცა მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო ალკანების მიღების ერთ-ერთ ყველაზე ძალიან მნიშვნელოვან მეთოდზე, რომელსაც ეწოდება ვიურცის რეაქცია და რომლის მიხედვით მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული ჯაჭვის დაგრძელება. ჩვენ ამ შემთხვევაში ვიღებთ ორ ჰალოგენ ალკანს, როგორც მორიაგირე კომპონენტებს. ავიღოთ ამ შემთხვევაში ერთი ბრომპროპანი, ავიღოთ, დავუწეროთ მას ქვეშ იგივე თავისნაირი ბრომპროპანი და ვაურთიერთქმედოთ მეტალურ ნატრიუმთან. რა ხდება ამ დროს? ნახეთ, ნატრიუმის ატომი აი ამ ჰალოგენ ალკანებიდან მოგლიჯავს ბრომის ატომებს და ხდება ამ ორი რადიკალის ერთმანეთთან გადაბმა და ჩვენ ხებულობთ უკვე ახალ ალკანს, რომელსაც ჰექსანი ეწოდება. აი თქვენ თვითონაც ხედავთ, რომ ამ რეაქციის შედეგად სამწევრიანი ალკანიდან ჩვენ მივიღეთ ექვსწევრიანი ალკანი, ესე იგი მოხდა ჯაჭვის დაგრძელება. ამ რეაქციის საშუალებით შესაძლებელია ნებისმიერი შედგენილობის აღნაგობის ალკანის მიღება. დღეისათვის სულ ეს იყო. გმადლობთ ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.